აჩქარებული ტემპი, დაძაბული რიტმი, სტრესული გარემო, საკუთარ თავზე ფიქრის დრო თითქმის არ რჩება. ზორედ ამიტომ, გაწევრიანდით რადიო იმედის ფრეშ კლუბში და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. გადაცემა ფრეშ კლუბი, ნინი ხუგაშვილთან ერთად. შიდობისა თქვენს მეთ რადიო იმედს, მე ნინი ხუგაშვილი ვარ და ღია ეთერში გთავაზობთ გადაცემას ფრეშ კლუბი, რომელიც მოწოდებულია იმისთვის, რომ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. წინა გადაცემის სტუმარმა ალექსანდრ ჯეჯელავამ თემაზე სად არის ბედნიერება გვითხრა, რომ ის განვითარებას შედაიქვე და აგვიმატა, რომ პოზიტიური დამოკიდებულება, თუნდაც ზოგადად ცხოვრებისადმი ნებისმიერი მიმართულებით იქნება ეს პირადი ურთიერთობები თუ კარიერა, წინსვლის ერთ-ერთი წინაპირობა. პოზიტივი კი, როგორც სხვადასხვა კვლევით ირკვევა, არც ისე მარტივი გასაცემი აღმოჩნდა, როგორც ჩვენ წარმოგვედგინა. არ გჯერათ, მოდი თუ გინდა ჩავატაროთ ყველაზე მარტივი რამ, მარტივი მაგალითი ავიღოთ. შეკითხვაზე როგორ ხარ? ხშირად პასუხად რას ვიღებთ? რა ვიცი, ვარ რა. მე მგონია ყველაფერი ნათელია. ჩვენი საუკუნის დღესულ გარემოში ამ განწყობის ხვისთვის გადაცემაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, ჩვენც არ გვაქვს საკმარისად პოზიტივი. სწორედ ამიტომ დღეს ფრეშ კლუბში გთავაზობთ თემას გაიმეტე პოზიტივი. როგორ უნდა გავულამაზოთ ცხოვრება საკუთარ თავს და გადავდოთ სხვებსაც ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ. გადაცემის პირველ ნაწილში ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა, მეორე ნახევარში კი ივენთ-მენეჯმენტ კომპანია სევენთის დამფუძნებელი მაკო ჯაოშვილი ისაუბრებენ. სატელეფონო ხაზია უკვე ნანა ჩაჩუა. მოგესალმებით, გალბატონო ნანა, და მადლობას გიხდით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გავიტანე ნანა, თქვენი ურიცხვი პაციენტების გამოცდილებიდან გამომდინარე, შეგიძლიათ გვითხრათ, დეპრესიის თუ იქნება ეს თქვა აპათიის უმთავრეს, თუ არა ერთ-ერთი მიზეზი არის მაინც უარყოფითი და უიმედო დამოკიდებულება გარშემომყოფების მხრიდან? ანუ რა როლს თამაშობს პოზიტიური განწყობის არ ქონა მარტივად რომ თქვათ ცუდად ყოფნაში? ძალიან დიდ გავლენას ახდენს პოზიტიური დამოკიდებულება საერთოდ ყოველი მოვლენის თუ საგნის მიმართ, როგორც საკუთარ თავის მიმართ ახდენს უარყოფით შედეგებს ვღებულობთ აქედან, ასევე გარემომცველ წინამდვილესაც ჩვენ ფაქტიურად დაძაბულ ვითარებაში ვამყოფებთ. ახლა გამახსენდა ალბერ კამიუს აქვს ერთი არაჩვეულებრივი პიესა, რომელსაც ქვია გაუგებრობა, და შესავალში წერს ასეთ რაიმეს, რომ თუ გინდა თქვა ვინ ახარ, მარტივად გააკეთე ეს. თუ შენ ცრუობ ან ნახევარ სიმართლეს ამბობ, მაშინ შენ თავსაც და შენს ირგვლივ მყოფებსაც უბედურებაში ამყოფებ. ხოლო თუ სიმართლეს ამბობ და სიმართლით ცხოვრობ, მაშინ მართალია სიკვდილს ვერ აცდები, მაგრამ სიკვდილამდე მაინც მოახერხებ, რომ კარგად იცხოვრო. ანუ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ვიყოთ გახსნილები. აი პირველ ხუთ დიდ ნიშანთან ნიშნებში ერთ-ერთი უმთავრესი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც პიროვნულობას განსაზღვრავს ადამიანისა, არის ღიაობა. ანუ რამდენად ვახერხებთ ჩვენ, რომ ადამიანებთან ვიყოთ გახსნილები, ვიყოთ ღია, ანუ არანახევარ სიმართლით, არატყუილით, არამედ მხოლოდ და მხოლოდ სიმართლით. და მოვახერხოთ აგრეთვე ის, რომ ჩვენი გრძნობები და ჩვენი განცდები გადავცეთ ისე, რომ მისი ქცევა, აი ჩვენთან ურთიერთობაში მყოფი ადამიანის ქცევა, არ შევაფასოთ, არ ვიყოთ შემფასებლები. ანუ ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ადამიანებს ადამიანებთან ურთიერთობა გვაქვს შეფასებითი. მაგალითად ვამბობ, რაც უდათ მოიქცა, ან პირდაპირ ვეუბნები, მე შენს ადგილზე ასე არ გავაკეთებდი. ეს ნიშნავს იმას, რომ შეაფასე და ამ შეფასებაში შენ თქვი, რომ მე შენზე უკეთესი ვარ. ანუ ვეუბნებით ადამიანს, ეს მაინც გააკეთე. ეს ერთი ნაწილაკი აი ამ შემთხვევაში თელ ინფორმაციას აძლევს ადამიანს იმის შესახებ, რომ მე შევაფასე და ვთქვი, აი ეს მაინც გააკეთე. ამით ვთქვი, რომ
შენ არაფრის გავკეთებელი ხარ და აი ეს ერთია რაღაცა ისეთი, რომ შეიძლება გააკეთო ან არ გააკეთო. ეს ყოველივე შეფასებითი არის. როცა ადამიანს ჩვენ ვეუბნებით, აი ფსიქოლოგიაში ქვია შენ შეტყობინება, შენ რამდენჯერ გითხარი, ან მე ხომ გითხარი, ან შენ ასე არ უნდა გაგეკეთებია, შენ რას ფიქრობ ამაზე, შენ როგორ მოიქეცი, აი ეს ყველაფერი არის შეფასებითი და შენ შეტყობინების მაჩვენებელი. ამ დროს კი სინამდვილეში რომ ურთიერთობა ავაწყოთ და ჩვენი კეთილგანწყობილება გადავცეთ. კეთილგანწყობილება გადავცეთ. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ მე ძალიან გამიხარდებოდა, რომ ასე გაკეთებულიყო. გაგიკეთებია კი არა, ასე გაკეთებულიყო. მე ძალიან მწყის, რომ ვერ მოვახერხეთ აი ასეთი რაღაც. ანუ მე ჩემს გრძნობას, ჩემ განცდას გადავცემ მეორე ადამიანს და ეს უკვე კეთილ განწყობილებას ქმნის. აი ქრისტე ამბობდა, თუ ორ ადამიანს ერთმანეთი უყვარს, შუაში მე ვარო და ეს შუაში მე ვარ სწორედ ის არის, ის რაც არის კეთილ განწყობილება, რაც არის შეუნდებ რამე თუ არა იციან რასა იქნან, ხო? აი ეს არის ის, რომ მე არ ვაფასებ შეფასებას, არ ვახდებ მეორე ადამიანის ქცევის, მე მხოლოდ და მხოლოდ უნდა ჩემი გრძნობა გადავცე, ჩემი განცდა გადავცე და ამ შემთხვევაში ძალიან დიდ კეთილ განწყობილებას ქმნის. და რაც მთავარია, ჩვენთან ურთიერთობა ამ შემთხვევაში, პირადად ჩვენთან ურთიერთობა ადამიანებისათვის ერთგვარი კომფორტს წარმოადგენს. ის კი არა მთავარი, რომ სად დაუშვით შეცდომა, სად მოხდა არასწორი მოქმედება, არამედ ის არის მთავარი, რომ აი ამ შეცდომას, ამ არასწორ მოქმედებას მე როგორ გავაგრძელებ, რა ინტერპრეტაციას გავუკეთებ, როგორი დამოკიდებულება მექნება. მექნება ის, რომ კეთილგანწყობილი ვარ მე ადამიანის მიმართ, ჩემთან ურთიერთობაში მყოფი ადამიანით და ჩემი თავით იწყება საერთოდ ზოგადად ადამიანთან ურთიერთობა. ყველაზე მეტად ადამიანები ახლო ურთიერთობაში, აი ძალიან ახლო ურთიერთობაში მყოფი ადამიანები ტკენენ ერთმანეს. სხვებთან კიდევ აი გარეთ შეიძლება უფრო მეტად აკონტროლებდნენ თავიანთ ემოციებს, თავიანთ იმპულსებს, მაგრამ აი ოჯახში ძალიან ხშირად დიდ ტკივილს ახლობელი ადამიანები აყენებენ ერთმანეთს და როგორც ესე აი ახაა საჭირო და ამიტომ სუსტად სწორედ ჩვენ უნდა ვიყოთ, ესე ჩვენი უახლოესი გარემოციდან იწყება მთელი სამყარო. ჩვენი უახლოესი ადამიანებით იწყება. გავდივართ სახლიდან და ვეუბნებით, რომ კეთილგზას უსურვებთ, ან ბედნიერ დღეს უსურვებთ, ან შემოდიან ოჯახში და გაღიმებული ხვდებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ დროს შეიძლება სხვას სულიად უცნობს, იმიტომ რომ საზოგადოებაში არსებული ურთიერთობების წესები ითხოვენ და რა თქმა უნდა ეს ასე უნდა იყოს კეთილგანწყობილების გამოხატვას, მაგრამ აი განტევების ვაცები ხშირად ჩვენი ძალიან ახლობელი ადამიანები არიან და ყველაზე მეტად გაფრთხილება უნდა დავიწყოთ ყველა ურთიერთობისა ყველაზე უახლოესი რადიუსში, ვინც არის ჩვენთან. უღრმესი მადლობა გულწრფელობას და კეთილ განწყობას მოაქვს პოზიტივი, როგორც გავიგეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის, ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა მოერთვებოდა დღეს თემაზე. უღრმესი მადლობა თქვენ, რომ დაგვთანხმდით ჩართვაზე. გადაცემა ფრეშ კლუბი გრძელდება სულ რამდენიმე წუთში. მას შემდეგ, რაც საინფორმაციო სამსახური ქვეყანაში მიმდინარე მთავარ მოვლენებს მიმოიხილავს, კვლავ დაუბრუნდებით ღია ეთერში თემით გაიმეტე პოზიტივი, როგორც ქალბატონმა ნანამ თქვა, გულწრფელობას და კეთილგანწყობას მოაქვს პოზიტივი. ხო და ვიყოთ გულწრფელები ერთმანეთის მიმართ. ფრეშ კლუბი ნინი ხუგაშვილთან ერთად.
მშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას თქვენ უსმენთ რადიო იმედს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და ღეთერში გთავაზობთ გადაცემას ფრეშ კლუბი, რომელიც მოწოდებულია იმისთვის, რომ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. გაიმეტე პოზიტივი, ეს არის დღევანდელი გადაცემის თემა. გადაცემის პირველ ნაწილში სატელეფონო ჩართვა ჰქონდა ქალბატონ ნანა ჩაჩუასთან, რომელმაც გვითხრა, რომ გულწრფელობას და კეთილგანწყობას მოაქვს პოზიტივი. ამჯერად კი მაკო ჯაოშვილი, ივენთ-მენეჯმენტ კომპანია სევენთის დამფუძნებელი გვერდდება ასევე ტელეფონის მეშვეობით. დღემშვიდობისა მაკო, მოგესალმებით. დღემშვიდობისა, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელს და მართლაც კარგი გამოწყებას და ძალიან საინტერესოა, როცა ადამიანები უკვე მოწადინებული არიან და თავის ცხოვრება შეცვალონ უკეთესობისკენ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვერთვებით და იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. გაიმეტე პოზიტივი, როგორ უნდა გავულამაზოთ ცხოვრება სხვებსაც და საკუთარ თავსაც? როგორ უნდა გადავდოთ ეს განწყობა სხვებს? როგორ მოვუწყოთ პატარ-პატარა დღესასწაულები ჩვენს გარშემო საყვარელ და მნიშვნელოვან ადამიანებს? რას გვეტყვით? ნინი, პირველ რიგში ალბათ ადამიანების მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღება. მე ვეთანხმები ხალბატონ ნანას, რომ კეთილგანწყობა უნდა გაიმეტონ და ერთმანეთისადმი ზრუნვისაგანი უნდა გაიხადონ და ცხოვრების კლობა თუ შეგიძლია, აუცილებლად მაშინ უკვე პოზიტიურად ხარ დამოხტული და შენი პოზიტივი ავტომატურად გადადის. მე ხარ ლოპოტაზე ვისვენებ და ჩემ გარშემო ძალიან ბევრი სასიამოვნო ადამიანები არიან, რომლებსაც ასევე დადებითი ენერგეტიკა სწორედ ამ აურით გადმოედოს და მე აქედან გიგზავნი ჩვენს დადებით მუხტს თქვენ რადიო მსმენელებსაც და აი რეალურად როგორ არის ისიც, ანუ ფორმა ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ გამოხატავ შენს მიდგომა ცხოვრების მიმართ, რამდენად ლაღი ხარ, რამდენად შინაგანად თავისუფალი ხარ, თორე ხარ. ცხოვრებისეული პერიპეტიები ყოველთვის არის და ამ ბარიერების გარეშე ცხოვრება უინტერესოს იქნებოდა. ხშირად ამბობენ ჩვენს გარშემო, ჩემს გარშემო უთქვამს, ალბათ თქვენს გარშემო ძალიან ბევრს უთქვამს, რომ მინდა ვთქვათ რაღაცით გავანებიურე ჩემთვის მნიშვნელოვანი პერსონა, მაგრამ ამისთვის რაღაცა მატერიალური სახსრები ვთქვათ არ მიწყობს ხელს. შესაძლებელია, რომ ამ მატერიალური ფასეულობების გარეშეც გავიმეტოთ პოზიტივი? შეიძლება, რომ რაღაცა, როგორც თავიდან აღვნიშნე, ნე პატარ-პატარა დღესასწაული ამ ფინანსური დანახარჯების გარეშეც. რა თქმა უნდა, ნინი, მატერიალური, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ფაქტორი და საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორიც არის, მაგრამ მატერიალურზე უფრო მეტი არის სულიერი და ადამიანებს ყოველთვის კიდევ ერთხელ მეორებ ის ყურადღება უფრო სიამოვნებს და ის გამოხატვის ფორმა, რომელსაც მათ მიმართ შენ იჩენს უნველობას და პატარ-პატარა დღესასწაულის მოწყობა ყოველთვის შეგლია, თუნდაც თბილი სიტყვით, თუნდაც მორალური განხრევებით, თუნდაც იგი ისევე მიმეორებ იმ პოზიტივის გადაცემით, რაც ნიშნავს, რომ შენ შეგლია მიიღო ცხოვრების კლობა, თორე ხარ ასაკვირველი ხარ, მაგრამ შეიძლება დიდი საჩუქარი გააკეთო ძირფაში, მაგრამ ისეთი ფორმით ვერ გამოხატო ეს და აბსოლუტურად საჩუქრის მიღებისთვის ის არ იყოს ისეთი დატვირთვის და შეიძლება უბრალო რაღაცა ერთი ტიე ბარათიმის ელემენტარულად, ეხა ბარათების თემა იქ ჩემს სამრიდელოვანია, შეიძლება იმ ბარათზე პოზიტიური ფრაზა დაწერო და ის უფრო მეტად ფასეული იყოს ვიდრე განსაკუთრებული საჩუქარი მისთვის. სხვა ჩერს მაკო, მე მახსენდება ერთ-ერთი კვლევა, რომელიც არცე დიდი ხნის წინ ჩატარდა, არ მახსოვს ზუსტად რომელ ქვეყანაში, მაგრამ შემოიკრიბეს ქალბატონები, დაქორწინებული ქალბატონები და მათ თხოვეს, რომ მეორე ნახევრებისთვის მიეწერათ SMS-ით სასიყვარულო ფრაზები. როგორ ფიქრობ, რა წამოვიდოდა მათგან? ხშირ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ მამაკაცები ქალებს წერდნენ პასუხად: ხომ კარგად ხარ, რამდენი გჭირდება, სად მიდიხარ, ამ სასიყვარულო მესიჯების ისი ამკლევის შესახებ, ხომ იმიტომ რატომ ყოთ ყველა ადამიანები უკვე გაიხსნება ესე შემდეგ. უკვე ბოლო ხანებში მითუმეტეს ესეთი ტექნოკრატიული გახდა ურთიერთობებით ისე გაჩნდა, რომ ადამიანებს ყოველთვის გონიათ, რომ მარტო მატერიალური არის გადამწყვეტი და ავიტყვებათ, რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის სულიერი ფასეულობა და დამოკიდებულება კიდევ ერთხელ მიმეორებ, რაც შეიძლება ერთი მეორის მიმართ ელემენტარული ყურადღებით გამოხატო. და ხო თვითონ ხო ხედავ კლევის შედეგებსაც ჩვენ, რომ გონიათ, რომ მხოლოდ იმიტომ მიწერა, რომ მიყვარხარ ძირფასო, რომ ის ვისგან რაღაცას მოედის. და ამ დროს ელემენტარულად უნდა, რომ ის კარგად იყოს და ის სიყვარული გაუზიაროს, რაც შეიძლება ალბათ აყდა კიდევაც ის თვითონ სიყვარული მისგან და მარტო განივცებული არ არის ურთიერთობები, არის უფრო მაღალი თვითონ სიყვარული უფრო მაღალი არის და პოზიტივი სწორედ მაგით იმოდის, როცა შეგვიძლია შენ შეირგო ელემენტარული სიამოვნება და გალა ბუნებასთან სიახლე. თვითონ გადაცემას თქვენი ძალიან კარგი მაგითომ არის, რომ აი თავისუფლდები ზედმეტი რაღაც დატვირთისაგან, უარყოფითი ნეგატივისგან თავისუფლდები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაკო, მე წინა გადაცემაში ვიცით, ახალი სეზონი გაიხსნა და დავიწყეთ ეს პროექტი, მყავდა სტუმრად ცენტრ ჯეჯელავა თემაზე, სად არის ბედნიერება და მან მითხრა, რომ საბოლოო ჯამში დასკვნა გამოვიტანეთ, რომ ბედნიერება არის განვითარებაში. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება კარიერული წინსვლა თუ პირადი ურთიერთობები, თუ რაღაც დონეზე არ ვითარდება, რაღაცა ერთგვარი წყვეტა ხდება შემდეგ და მივდივართ უკვე მე დეპრესიისკენ, აპათიისკენ და ასე შემდეგ. თქვენ აღნიშნეთ, რომ ფორმას აქვს ძალიან
ძალიან დიდი მნიშვნელობა. შესაძლებელია გააკეთოთ ძვირფასი საჩუქარი, მაგრამ ინფორმით ვერ გადასცეთ, რომ მასში რაღაცა გარკვეული დადებითი მუხტი და ენერგეტიკა ვერ გამოიწვიოთ. თქვენ როგორც ცნობილმა იმედ-მენეჯმენტმა გვითხარით, რა ფორმებში უნდა მოვიძიოთ ეს ასე ვთქვათ სრულყოფილება, როგორ უნდა დავიწყოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ვის რა კუთხით უნდა მივუდგეთ? იცით, ესეთი მზა რეცეპტები სამწუხაროდ არ არსებობს. თქვენ მაინც გეკნებათ, რომ გამოიმეტოთ ჩვენთვის სრულყოფილებისგან. ელემენტარული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა გესმოდეს იმ ადამიანისთვის, რა არის იმ კონკრეტულ მოცემულობაში მნიშვნელოვანი და იმის მიხედვით უნდა იმოქმედო, რა უფრო საჭირო იქნება იმ კონკრეტულ სიტუაციაში. და არ არსებობს ახლა ესე, რომ და კიდევ ერთხელ დავამატებდი მაშინ მე ბატონს ამ დროს განმარტებას, რომ ბედნიერება არის თითოეულ ჩვენგანში, ანუ სიხარული საკუთარ თავში უნდა მოიძიო პირველ რიგში. და როდესაც შენ თავისი შენ თავში დარწმუნებული ხარ, საკუთარ შესაძლებლობებში დარწმუნებული ხარ და იცი შენი რა შეგიძლია კონკრეტული ადამიანისთვის გაიღო ელემენტარული თუნდაც მორალური მხარდაჭერის კუთხით, მაშინ უკვე შეგიძლია გადაცემას პოზიტივი. სხვა შემთხვევაში შეიძლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გააკეთო რაღაც ქმედება და ის ვერ მიხვდეს და ფასი ვერ გაიგოს ამ შენი გაკეთებული ქმედების და შენ მოგეჩვენოს. აი დეპრესია შეიძლება მაგითონ ვითარდება ხოლმე, რომ რაღაცნაირად არასწორი შეფასება, არასწორი ქმედების შეფასება იწვევს აი ამ გაუცხოებას და გეჩვენება, რა ტყვილა დავხარჯე დრო, ტყვილა დავიხარჯე, ტყვილა დავხარჯე ენერგია. და ამ დროს თუ მიხვდები შენ რამხელა ძალა შემატე შენი ამ ქმედებით, ამისთვის პირველ რიგში შენ უნდა იყო პირველ რიგში ბედნიერი და კმაყოფილი. ეს ავტომატურად გადადის იმ ინფორმაციის თუ იმ საჩუქრის თუ იმ ყურადღების მიმღებზე. ამბობენ იმასაც, რომ როდესაც უკეთებს ხვას რაიმეს და ანებივრებ პირველ რიგში, საკუთარ თითქოს გამოდის, რომ საკუთარი თავისთვის აკეთებ ამას, იმიტომ რომ უფრო მეტად გალაღებულად, პოზიტიურად, კარგად იგრძნო თავი. ეს ასეა, როგორ ყოფილა თქვენ შემთხვევაში? იცით რა, პირველ რიგში ამას როცა აკეთებ, ან მე მაგალითად ეხლა ძალიან ისე პათეტიკოთ არ მინდა გამომიწვი, მაგრამ პირველ რიგში ანუ წმენით როცა აკეთებ ამას, პირველ რიგში შე ღმერთზე მსახურები ამით, იმიტომ რომ ღმერთი იგივე პატრიარქის სიტყვებში გაიღეთ თუნდაც სირადი სიკეთე. და აი ეს როცა სიკეთის გაღების ნიჭი გაქვს და ეს შეგიძლია, ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. და არა ის თქვა ადრესატი როგორ მიიღებს ამას, ოცა შენ შენი მაქსიმალური გააკეთე იმისთვის, რომ ღმერთის წინაშე იყო ნათელი, ნათელი ასე თქვა. და ემსახურები ყველაზე დიდს, ღმერთი არის სიყვარული. და აი ეს თუ შეგიძლია რომ განავრცელო სიყვარული, ამაზე მეტი ადამიანური, რა ვიცი, მოვალეობა ალბათ არ აქვს, მისია ალბათ. და დანარჩენი ყველაფერი არის ყოფის წვლილმანები, რომელიც ხან არის, ხან არ არის, ხან გეჩვენება რომ ყველაფერს მიახწია, ხან გეჩვენება რომ არაფერი არ გაგიკეთებია. მაგრამ ყველაზე მეტი მაშინ გაგიკეთებია, როცა შენ შეგიძლია შენი მოყვასისთვის, აი წმენით გაჯერებულმა და წმენაში გაძლიერებულმა გაიღე სიკეთე. უღრმესი მადლობა ჩართვისთვის, ამ ძალიან საინტერესო ამბების მოსმენისთვის და გაღებისთვის. მე სასიამოვნო დასვენებას გისურვებთ. დიდი მადლობა ჩემთვის. მაგალითად აი ელემენტარული მე ხშირად ამიხსენებ, სარგებლობ ხა რადიო ეთერი, თუნდაც აი მე ყოველთვის აღნიშნავ თქვენ შენი სასიამოვნო ხმის ტემპია. ძალიან დიდი მადლობა აქვს ამას. ოი, როგორ მანებივრებ დღია ეთერში, მაკო. კი, და აი ამ მიდგომით თუ იქნება თითოეული ადამიანი დამუხტული, რომ მე რა შემილია გავაკეთო შენთვის, აი ეს პირადად მე რა შენ არ გვეხება, ანუ თითოეული ადამიანი თუ ამ პრინციპით ვიცხოვრებს, დამერწმუნე რომ გაცილებით უფრო საინტერესო და გაცილებით უფრო შინაარსიანი იქნება ცხოვრება. უღრმესი მადლობა, გაიღე სიკეთე, იყავი გულწრფელი და კეთილგანწყობილი ადამიანების მიმართ და აი ამ ყველაფერს მოაქვს შედეგად პოზიტივი. დღევანდელი გზავნილი თქვენთვის რადიო იმედის გადაცემიდან ფრეშ კლუბი, თქვენ სწორედ ამ გადაცემას უსმენთ და თუ თქვენ იყავით ჩვენთან ერთად ამ დაახლოებით 45 წუთის განმავლობაში, ეს უკვე ნიშნავს, რომ დავიწყეთ ცხოვრების შეცვლა უკეთესობისგან. საერთოდ სტუდიაში გახდით ნინი ხუგაშვილი და მომავალ საეთერო შეხვედრამდე საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, ბედნიერად. აჩქარებული ტემპი, დაძაბული რიტმი, სტრესული გარემო, საკუთარ თავზე ფიქრის დრო თითქმის არ რჩება. სწორედ ამიტომ, გაწევრიანდით რადიო იმედის ფრეშ კლუბში და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. გადაცემა ფრეშ კლუბი, ნინი ხუგაშვილთან ერთად.